საქართველოს კრივის ფედერაციას ახალი პრეზიდენტი ჰყავს, მომდევნო 4 წლის განმავლობაში აღნიშნულ პოსტს ბექა ლობჟანიძე დაიკავებს. არჩევნებში მონაწილეობა 37-მა ხმის მიცემის მქონე სუბიექტმა მიიღო, რომელთაც ახალ პრეზიდენტს მხარი ერთხმად დაუჭირეს. რიგგარეშე ყრილობაზე აირჩიეს გამგეობის წევრები და ვიცე-პრეზიდენტებიც. მაქსიმალურად ვეცდები იმ გუნდთან ერთად, რასაც დიდი კრივის ოჯახი ქვია, გავაკეთოთ მაქსიმალურად კარგი საქმე კრივისთვის, განავითაროთ კრივი მეტ რეგიონში, მეტ ქალაქში და ბევრი ახალგაზრდა, ბევრი ბავშვი ჩავრთოთ ამ სპორტის სახეობაში. მე მგონი რომ ამ 4 წლის მანძილზე იქნება საქართველოს კრივში წარმატებები, გვეყოლება მსოფლიოს ევროპის ჩემპიონები და მე მინდა ყველა მას საქართველოს კრივის ეროვნულ ნაკრებს უსურვო წარმატებები და რა თქმა უნდა საქართველოს ფედერაცია სრულად იქნება ეროვნული ნაკრების გვერდით.